Κάμα τσουβάτου πρεσβόλησα, δίδυ μάλλον τον Ινδά, αμό κεχάλωτ, άντα κεχάλωτ, ατμόσφαιρες του στρες. Ινδά ρογόλφα τρόπο με αμπραόλια της κακέτεμπα πρώτα λεκτής της Ινδά ουτσιντέπα, μάτρα μάρα ουσιαν σακάτσουιτουι, ρομ με ακότσι τσέλη αραόαρ, δά μητομ καρτουλατ, σούπτα καρτουλατ, საჯარო ლექციების ქართულად კითხვის გამოცდილება არ მაქვს და დღეს ჩემი ენა იქნება ზუსტად გიბრიდის ენა. დღევანდელი ლექციის ტერმინი რო ვიხმაროთ, გიბრიდული ენა მეთქვა და უბრალოდ გაფრთხილებთ ამის შესახებ. ბოდიში სულ მოვიხდი, მაგრამ გაფრთხილებთ. ასევე მინდა აუცილებლად სანამ დავიწყებ თქვა, რომ მე ვარ ფილოლოგი, უშუალოდ სლავისტი, ჩემი პროფესიონალიზაციით და ის თეორიული თემები, რომლებზე დღეს ვილაპარაკებთ, უშუალოდ ჩემი საქმე არ არის იმდენად ამდენად ამის თქმა საერთოდ შეიძლება, იმიტომ რომ რატო ყველა ლიტერატურის საქმეა თეორია, მაგრამ მე წარმომიდგენია, რომ ჩემზე უკეთესად შეუძლია ამის გარჩევა ვიღაცებს, თუ გინდათ იგივე გიორგი მაისურაძეს ჩემების აზრით, ან სალომე ასათიანს, რომელიც სამწუხაროდ თბილისში არ არის, რომ იყოს ნამდვილად შევედავებოდი, რომ ჩემს ადგილას ის უნდა იჯდეს. მაგრამ უკავი ვარ მე და დავუმატებდი კიდევ იმას, რომ დღეს მე არ მაქვს თეზა, რაც არ მიყვარს ხოლმე საერთოდ ზოგადად, როცა მე არ მაქვს ჩემი თეზა და როცა არის სულთა მიმოხილვა. მაგრამ თუ დრო დარჩება და ამ წერილების მაგალითზე რამე შეიძლება ბოლოში საქართველოზე ითქვას, ან დისკუსიაში მაგალითად წამოვჭრათ საქართველო, რომელზეც მე დღეს საერთოდ არ ვილაპარაკებ, როგორც ამის ყველაფრის მაგალითი, ხო, მაშინ აქედან შეიძლება რაღაც ორიგინალური თეზა გაჩნდეს. მაგრამ რადგან მე არ მაქვს ორიგინალური თეზა დღეს, იმის თქმაც მინდოდა აუცილებლად და მინდა ხმამაღლა ეს თქვა, რომ ის, რასაც მე ვიტყვი, თქვენ რო გაიცნობიეროთ, ხო, მე იმაში არ გჭირდებით აბსოლუტურად. მე ამაში საჭირო არ მაქვს. იმიტომ რომ მე დღეს მექნება ლაპარაკი სამ უშუალო ტექსტზე, ედვარდ საიდის ორიენტალიზმზე, გიატრის პივაკის შეუძლია თუ არა საბალტერნოს ლაპარაკი და ხომი ბაბას კულტურის ადგილმდებარეობას. თუ ამ სამ ტექსტს წაიკითხავთ, თუ YouTube-ზე გახვალთ და მოუსმენთ ამ ტექსტების ახსნას და ამ ავტორებს, რომლებიც საიდის გარდა ორივე ცოცხალია, ზუსტად იგივენაირად გაიგებთ, როგორც ეს მესმის მე, შეიძლება უკეთესად. ამიტომ მე მოგიწოდებდით, რომ ჩემი ამაზე ლაპარაკი დღეს არ იყოს არ ჩაენაცვლოს ამ ყველაფრის წაკითხვას და ძალიან გამიხარდებოდა, რომ ეს უბრალოდ დაჯდეს და ტექსტებთან ყველა მიმუშაოს. ეს მარტივი რაღაცა, თქვათ, სადაც 10 საათის კითხვის ამბავ. კარგით, მაშინ დავიწყო ჩვენი თემით. პოსტკოლონიალიზმი, ახსნა თუ რა არის პოსტკოლონიალური კოლონიალიზმი, დღეს მაინდა-მაინც ბევრ დროს ამაზე არ დავხარჯავ. მარტივად შეიძლება ითქვას, რომ ეს არის შესწავლა ისტორიული, იმიტომ რომ იმპერია ისევე როგორც კულტურული და მე შეიძლება ვთქვა ფსიქოლოგიური მოვლენა, მაგრამ ეხლა კონცენტრაცია გავაკეთოთ ისტორიულ იმპერიაზე, ისტორიული იმპერიების ურთიერთობაზე მათ ყოფილ კოლონიებთან. ხო, ეს რაღაცა მაინც რო ითქვას, რაზეა პოსტკოლონიალიზმი. დავიწყოთ აი ესეთი პუნქტიდან. პირველი მსოფლიო ომი და მეორე მსოფლიო ომის მერე ევროპის ქვეყნებს 85% დედამიწის ჰქონდათ გაყოფილი იმპერიებად. აი ზუსტად დაიწყო უნგრევა, ხო, ანუ 85% დედამიწის იყო სხვა ნაციის კონტროლის ქვეშ. ეს სერიოზული ციფრია, სერიოზული ისტორიული მოვლენაა და აქედან, რა თქმა უნდა, უამრავი რაღაცა გამოდის. ასევე უნდა ითქვას ის, რომ
თვითონ პოსტკოლონიალიზმის სფერო არ არის რაღაც ჰომოგენიური, ძალიან ჰეტეროგენიულია და მასში უამრავი სხვანაირი მიმართულების და საბ-დარგების, ქვედარგების მოაზროვნეები, მწერლები სხვადასხვა კუთხით უყურებენ ამას, ხო? ლიტერატორები, ფილოსოფოსები, რომ ძალიან რთული ამის ყველაფრის ერთი იარლიკის ქვეშ მოქცევა. მაგრამ არც არის საჭირო, ჩემს აზრით ეს ძალიან დიდი პრობლემა არ არის, თუმცა ზოგს მიაჩნია, რომ ზუსტად ეს არის პოსტკოლონიალიზმის ერთ-ერთი პრობლემა. მე მიყვარს ყოველთვის იმაზე ლაპარაკი, რას არ შევეხები ასე თუ ისე და რა არის ბექგრაუნდში, ესე ვთქვათ, ამასთან ყველაფერთან დაკავშირებით. მე თუ ვინმე საინტერესებს შეუძლია უფრო დეტალურად ეს ყველაფერი გამოიძიოს. მაგალითად, ცენტრ, როცა ლაპარაკობ ცენტრზე და პერიფერიაზე, როგორც კონცეპტებზე, ხო, რომელიც პოსტკოლონიალიზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია, დღეს მე ამას აურიგვერც, მაგრამ მხოლოდ ცენტრით და პერიფერიით შეიძლება კიდევ უამრავი რამე ქნა. ასევე კოლონიებში არის ელემენტარული განსხვავება ისტორიულ კოლონიებში, იმათ შორის, რომ ზოგი კოლონია იყო არა დასახლებისთვის, არამედ ცოტა ძაფრათვად და ძარცვისთვის იყო განსაზღვრული, ხო? და ზოგი მაგალითად ავსტრალია იყო ადგილის, რომელსაც ვასახლებთ, ხო? და აქ რა თქმა უნდა განსხვავება არის ფუნდამენტალური, როგორ ვითარდება და ურთიერთობა მერე ესე ჭყალებში ვთქვათ დედა ქვეყანასთან, როგორი აქვს იმ კოლონიას, ხო? კანადას და ავსტრალიას გასაგებია, რომ სხვანაირი ურთიერთობა ექნება ინგლისთან, ვიდრე მაგალითად ინდიას, ინდოეთს, ან არაბეთს, ვთქვათ. ასევე დღეს უფრო მეტად ვილაპარაკებ ევროპაზე და ევროპის იმპერიებზე, მაგრამ დღევანდელ კონტექსტში არ უნდა დავივიწყოთ, რომ ამერიკის განხილვა შეიძლება ამ კუთხით და ამერიკის იმპერიალიზმი კიდე ცალკე თემაა. თუ გინდათ იმით დავიწყოთ, რომ ეს გინდა მონობით დავიწყოთ, გინდა ადგილობრივი მოსახლეობის, ადგილობრივი ინდიელების განდევნით, ხო? მაგრამ პოსტკოლონიალური სფერო ზოგადად არის ანტიიმპერიული სფერო, ხო? ან ყოველ შემთხვევაში ანტიევროცენტრული პერსპექტივა. არა ანტიევროპული, არამედ ანტიევროცენტრული, რომ ის იდეა, რომ ყველაფერს უყურებთ ევროპის პერსპექტივიდან, არის პრობლემატიზირებული. და აქვეც იმას ვიტყვით, რომ თვითონ ცოდნის შეკითხვა, ანუ რას ნიშნავს ცოდნა, ხო? და ცოდნა როგორც ძალაუფლების ფორმა, რასაც საბოლოო ჯამში ფუკოსთან მიგვიყვანს, მაგრამ მე არ მივალდრეს ამითი ფუკოსთან, უბრალოდ ვთქვათ, რომ ცოდნა ძალაუფლების ფორმაა და ძალიან აინტერესებს პოსტკოლონიალიზმს ეს ელემენტარული შეკითხვა, რომ რამდენად არის ცოდნა განსაზღვრული ევროპული კონცეფციით, ევროპული გონებით. ანუ მე არ ვიძახი იმას, და პოსტკოლონიალიზმი არ იძახის იმას, რომ ცოდნა არის ევროპული კონცეფცი, მაგრამ პოსტკოლონიალიზმი იძახის იმას, რომ ევროპამ კოოპტაცია გაუკეთა თვითონ ცოდნის იდეას და თავისი ფორმა წარმოშვა ცოდნის, რომლის მეშვეობით, რომელიც უკავშირდება ევროპის ძალაუფლებას დედამიწაზე იმპერიულ მომენტში ზუსტად, ხო? ცოდნა როგორც დაპყრობის საშუალება. და შენ როცა იძახი, და ეს კონცეფტი ცოდნის არის მონოლითური,
ანუ არის ერთი ცოდნა და ეს ცოდნა არის ევროპული ცოდნა. Და შენოცა ამას ებრძვი და იძახი რომ არა, მოდი განვიხილოთ ცოდნის სხვა ფორმები. ხო? შენი საქმე უფრო რთულია, ვიდრე იმისი, ვინც მონოლითურ ხედვას უჭერს მხარს. Და შენ იძახი რომ ნახეთ რამდენიმე ცოდნა არსებობს. ესეთი ცოდნა, ესეთი ცოდნა, კიდე ესეთი ცოდნაც არის. Და ამიტომ შენ გეკვნება უფრო ესეთი დიფუზიური რაღაცა სურათი, ხო? და ზუსტად ამიტომ არის რთული ამის ყველაფრის ერთობაში მოყვანა. ხო, როცა ეს ტრადიციული ევროპული პერსპექტივა, რომ ცოდნა არის ესეთი მეცნიერება და ესეთი უნივერსიტეტი და ესეთი ფაქტების ეს ესე განხილვა ხო, ეს უფრო მარტივია ამ პოზიციის დაცვა. ასევე დღეს ბევრ დროს არ დავხარჯავ იმაზე, მაგრამ აუცილებლად სახსენებია თვითონ სიტყვა პოსტ, როგორც პრობლემა, ხო? რას ნიშნავს პოსტკოლონიალური? თქვა სიტყვა პოსტკოლონიალური. ამითი ჩვენ ლაპარაკობთ რაზე? დროზე, თან მინდ ევროპაზე, რაღაც ისტორიულზე, რომ აღარ არის უკვე კოლონიები. რაღაცა მომენტში ესეა, კი, ნამდვილად რაღაცა გაგებით, რაღაცა ვიწრო გაგებით, ეს იმპერიები დაინგრა, ევროპული იმპერიები დაინგრა, კოლონიები აღარ არის, მაგრამ კოლონიალიზმის ლოგიკა და იმპერიის ლოგიკა გრძელდება და აი ზუსტად აქ შეიძლება გადახვიდე არა მარტო ამერიკაზე, არამედ გლობალიზაციაზე და თანამედროვეობაზე, მოდერნიტიზე, როგორც კონცეპტებზე, რომლებიც შეიცავს იმ ძირითად ნაწილებს, რომელიც იყო ტრადიციულ კოლონიალიზმში. კიდევ ერთი შესავალი, სანამ დავიწყებთ ეს ხსენება, აუცილებელია, მაგრამ დიდად ამაზე არ გავჩერდები, ეს არის ის, რომ ფუნდამენტალურად ის საკითხები და პრობლემები, რომლებსაც ჭრიან ეს სამი ავტორი, ეხება პირდაპირ იდენტობის პრობლემას, ხო? იდენტობის ფორმაციას, განსხვავებას, ამ სიტყვით მე გულისხმობ ინგლისურ სიტყვას otherness, ხო? რასაც ბევრად უფრო ხანგრძლივი ისტორია აქვს ფილოსოფიის ისტორიაში, ვიდრე თვითონ პოსტკოლონიალიზმი, ხო? ანუ აბსოლუტურად შესაძლებელია ჩვენ წავიდეთ უკან ამის სათავეები ვეძებოთ, გავლენა სხვადასხვა ფილოსოფოსების ამ კონცეპტებზე და მივიდეთ ჰეგელთან, მივიდეთ მარქსთან, გავიაროთ ანუ მარქსი, გავიაროთ ფროიდი, გავიაროთ სოსური, გავიაროთ ლაკანი, თანმიმდევრულად ვთქვი, რომ წავიდე გრამში, რა თქმა უნდა, რომელსაც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი გავლენა აქვს ამ ყველაფერზე, დერიდა, ფუკო, დერუზი, ხო? და მე მოვიდე პოსტკოლონიალიზმამდე. ამის გაკეთების დრო დღეს ჩვენ არ აგვაქვს და კურსიც რო გააკეთო პოსტკოლონიალიზმის, მაგაში არ გეთნება იმის დრო, რომ დაიწყო ჰეგელი, ხო? მენახემ მენდელ, რავინი იყო ესეთი კოცკში, მენახემ მენდელოვ კოცკ, რომელსაც ფანტასტიკური ნაწერები აქვს, რას ნიშნავს, რომ მე ვარ მე და შენ ხარ შენ და მე და შენ ერთმანეთს ვაყალიბებთ. ხო, ანუ წავედის საერთო სხვაგან, ხო? ძალიან, ანუ ფრთხილად უნდა იყოს აფრო ის კურსი, რომელსაც ჩვენ დღეს გავივლით, დილიმიტირებული იყოს და ყველაფერს ვერ შევეხებით, რასაც აქ გავლენა. მაგრამ ერთი ავტორი, სანამ ჩვენ მიუდგებით უშუალოდ ჩვენ სამ ავტორს, ერთი ავტორი მინდოდა გამომეღო განსაკუთრებით, იმიტომ რომ მიუხედავთ იმისა, რომ გრამშის გავლენას, ხო, და გრამშის გავლენას და ფუკოს როგორც მოწინააღმდეგეს აღიარებენ ეს ავტორები, ჩემის აზრით არ შეიძლება არ ხსენება აქ ფრანც ფანონის განსაკუთრებით, სანამ მივალთ საიდამდე.
საიდის იდეები, როგორც ფანონის ძალიან ახლოს არის ფანონის იდეებთან. Франц ფანონი იყო კარიბული ისტორია, ალბათ, კარიბული წარმოშობის ადამიანი, რომელმაც განათლება მიიღო საფრანგეთში და მერე ალჟირთან ომის დროს გაადგილობრივი და იქ ასე რომ ვთქვათ, სამწუხაროდ მოკლე ცხოვრება ჰქონდა და განათლებით იყო ფსიქოლოგი და რამოდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოების შრომა აქვს, რომელიც უშუალოდ ეხება ჩვენ თემებს. ერთ-ერთი ასეთი, ერთი არის The Wretched of the Earth, და მეორე არის Black Skin, White Masks, შავი კანი, თეთრი მასკები, რომელიც დაწერა 1952 წელს. Და იქ ფანონი ამბობს ესეთ რაღაცას. ილაპარაკო ნიშნავს უპირველეს ყოვლისა აითვისო კულტურა და მხარით დაიჭირო ცივილიზაციის წონა. ომ ხარზე გედება რაღაცა ცივილიზაცია და ითვისე კულტურას, როცა შენ ლაპარაკობ. ანუ ლაპარაკი ფრანგულად ნიშნავს, რომ შენ ეწერები რაღაც კოლექტიულ ფრანგულ ცნობიერებაში, მაგრამ მერე უცებ რა აღმოჩნდება, რომ ამ კოლექტიურ ფრანგულ ცნობიერებაში სიშავე აღიქმება როგორც ცუდი რაღაცა. ხო, შენ შეხვედი ამ ენით ამ კოლექტიურ ცნობიერებაში და აღმოაჩინე, რომ ის რაც ხარ შენ არის ცუდი. და შენ რომ გაექცე ამას, ხო, შენ გაცუდებას, შენ იკეთებ თეთრი კაცის ნიღაბს, რომელიც შენ გაძლევს იმ კულტურის სუბიექტობას. იმიტომ რომ უნიღაბოდ შენ რაღაცა დონით გერთმევა იმ კულტურის სუბიექტობა. კულტურული ფასეულობები, როგორც ფანონი თვითონ ამბობს, epidermalized, ანუ შეისრუტება კანით შენში და იქმნება ფუნდამენტალური განყოფა შენი ცნობიერების, შენი ტანისგან. ხო, იმიტომ რომ ცნობიერება გადაყვანილი გაქვს აი ამ მასკაზე, ამ ნიღაბზე, ამ იმიტაციაზე, და მაგრამ ტანი არის მაინც ტანი და დარჩა ისეთაც როგორიც იყო. იმას ნიღაბს ვერ უკეთებ. ანუ შენ თავისგან ხარ განმიჯნული. მაგრამ ეს საიდისთვის, რაც შემისაზეთ, არის პირდაპირ კავშირში, არის ის, რომ ფანონი ამბობს, რომ კატეგორია თეთრი დამოკიდებულია თავისი სტაბილურობისთვის კატეგორია შავის უარყოფით. ხო, რომ შენ რომ შექმნა კატეგორია თეთრი, საჭიროა კატეგორია შავი, რომელიც ნეგატიური კონცეფტი არის ეს და რომელიც კატეგორია თეთრის პოზიტიურად წარმოქმნის. და რომ მანამდე, ანუ თეთრის და შავის შეხვედრამდე, ხო, იმპერიულ კონტექსტამდე ეს კონცეფტები არც არსებობდა. ამბობს ფანონი, ეს არარსებული კონცეფტები, ეს არის კონცეფტები, რომელიც იქმნება ზუსტად ამ იმპერიული პროექტის ფარგლებში. რაც საიტთან რომ მივალთ, ზუსტად იგივე ამბობს პრინციპში ორიენტზე, ხო, და ოსიდენტზე. ანუ ფანონი აჩვენებს, თუ როგორ გადადის ისტორიული და კულტურული სისტემები დისკურსიულად, მაგალითად ორიენტალიზმით, ფსიქოლოგიაში. ეს არის მისი პროექტი ზოგადად. რაც საიდს ნაკლებად აინტერესებს, როგორც არაფსიქოლოგს, არამედ როგორც ლიტერატურად ცოდნეს. საინტერესოა, მე ვთქვი, რომ ჩემი საქმე არ არის დღეს ამაზე ლაპარაკი.
მაგრამ სამივე ავტორი ლიტერატურად ცოდნია და არა ფილოსოფოსი. მაგრამ მათ პირიქით დაიწყეს საქმიანობა ტექსტების განხილვიდან, სპეციფიკიდან გავიდნენ განზოგადებაზე და შექმნეს თეორია. და მე როგორც ლიტერატურის პირიქით, ახლა მათი თეორიები მაინტერესებს იმისთვის, რომ ტექსტებზე ვილაპარაკო. მე უკან მოვდივარ. და მე რა იქნება ისევ ზევით წავიდეთ, მაგრამ უკვე ძალიან საერთო ამბიციური. კარგით, მაშინ მივადებით საიტს და 1978 წელს, როდესაც ის წერს ორიენტალიზმს და რას ამჩნევს საიტი. საიტი ამჩნევს, რომ ევროცენტრული პერსპექტივა და ხედვა ორიენტის არ არის შემთხვევითი. აი ამას ამჩნევს პირველად საიდი და ამ ფუნდამენტალურ სიმართლეს მეუბნება საიდი. საიდი უყურებს ტექსტებს და ხედავს, რომ ტექსტებში ერთი და იგივე რაღაცები მეორდება ორიენტის რეპრეზენტაციის დროს. და ის ამჩნევს, რომ ეს არ არის, ანუ მიზანმიმართულია ეს ყველაფერი თურმე. ესე იგი, რომ უბრალოდ იმან ერთი წიგნი დაწერა და იქ ესეა წარმოდგენილი ორიენტი, მეორე მწერალმა ან მოგზაურმა დაწერა თავისი წერილები და იქ ესეთი წარმოდგენა, არა, ეს არის მიზანმიმართული სისტემა, რომელიც არის შექმნილი. ანუ დისკურსი, ორიენტალიზმი არის დისკურსი, ანუ რეგულებადი სისტემა ცოდნის, რომელსაც თავისი წესები აქვს, რომელიც საბოლოო ჯამში ამართლებს გარკვეულ ისტორიულ ქმედებას. ოთ კოლონიალიზმს, ხო? ანუ ჩემ წინა ლექციაზე თუ ვიღაცა იყო, იგივე რაღაცას აკეთებდნენ ჩემის ასეთ რუსი ავტორები, ხო? ქმნიან მითოპოეტიურ სისტემას, რომელიც არ არის შემთხვევითი და რომელიც ამართლებს განსაკუთრებულ ისტორიულ ქმედებას. და ეს მითოპოეზია არის თუ არა დაფუძნებული რამე სიმართლეზე, ხო? პრინციპში საიდს არ აინტერესებს, თუმცა ის იძახის, რომ შესაძლებელია, რომ ყოფილიყო ესეთი რაღაცა, როგორც ზარმაცი არაბი, ხო? შესაძლებელია, რომ რაღაცა სიმართლეები არ ყოფილიყო, ხო? მაგრამ არის თუ არა ეს სიმართლეზე დაფუძნებული, არ არის ისეთი მნიშვნელოვანი, როცა შენ ამას განიხილავ, როგორც თვითყოფად მითოპოეტურ სისტემას. ამ მითოპოეტურ სისტემაში რა ხდება? ამ სისტემაში ხდება როგორ რეპრეზენტაციები, ხო? ორიენტი როგორც ხალი, ორიენტი როგორც საშიში კაცი, ორიენტი როგორც მისტერია, ორიენტი როგორც ზარმაცი და ჩამორჩენილი ადამიანი, ხო? და უამრავი სხვა ესეთი, თუ დავარქვათ სტერეოტიპები თუ ვნებავთ. მაგრამ რაც მთავარია, ეს არის ის, რომ ორიენტი ორიენტალიზმში, ხო, არის ერთნაირი ეთნოგრაფიების მიუხედავად. რაც დღეს რო დაუფიქრე აბსურდია, მაგრამ არაბი არის ზუსტად ისეთი, როგორც ინდოელი. და ზუსტად ეს მიგვიჩიტებს იმაზე, რომ ეს არის სისტემა. რაღაც თვითყოფადი მითოპოეზისი, ხო? იმიტომ რომ არ არის არაბი იგივე რაც ინდოელი, მაგრამ აქ ზუსტად იგივე თვისებები აქვს ორიენტალიზმში და ორიენტალურ ხედვაში ზუსტად იგივე თვისებები აქვს ინდოელს, რაც აქ არაბს, მაგალითად. არავითარი განსხვავება მათ შორის არ არის მათ რეპრეზენტაციაში. და მეორე მხარე ამ მონეტის არის ის, რომ ორიენტალიზმი ყველგან ერთნაირი. ანუ ინგლისური ორიენტალიზმი არ განსხვავდება ფრანგული ორიენტალიზმისგან და რაც კიდევ უფრო საინტერესოა საიდისთვის არ განსხვავდება გერმანული ორიენტალიზმისგან. და ესე შეკითხვა, რატო უნდა ქონდეთ გერმანელებს ორიენტალიზმი? მათ ხო არ აქვთ იმპერია. და მე აღმოჩნდება ერთი რაღაცა, რომ იმპერია საჭირო არ არის. ანუ რეალური ისტორიული გამოცდილება შენი კულტურის იმპერიასთან აბსოლუტურად არის საჭირო, რომ შენ ქონდეს ორიენტალური ხედვა.
გერმანელებმა უბრალოდ აირჩიეს ეს ორიენტალიზმი მათგან, ვინც მათ გარშემო ჰქონდათ იმპერიები. Და გერმანულ წყაროებშიც საიდი ხედავ ზუსტად იგივე ორიენტალებს, როგორიც აქვთ ფრანგებს და ინგლისელებს, მაგალითად უშუალო თავისი იმპერიები გამომდინარე. Რატომ მოხდა ესე, რომ შეექმნათ ერთნაირი ხედვა, ხო? მაგალითად, ჩემი აზრით რასისტი ადამიანი იტყვის იმას, რომ როგორ ერთნაირი ხედვა, იმიტომ შეექმნა ინგლისელსაც, ფრანგსაც და გერმანელსაც, რომ ეგრეა ძმაო. ზარმაცია ეს არაბი. Და ეგეთია ინდოელი ხალი. ელოდება შენ დაპყრობას. Და ეს უბრალოდ ადასტურებს იმის სიმართლეს, რომ ეს ესეა, რადგან ამდენმა ხალხმა ერთად ესე დაინახა. Არა? არავითარი, ხო? თელი იდეა მაგაშია, რომ ეს არის დისკურსიული სისტემა და არა სიმართლე. ხო, და ერთმანეთს ესხულობენ ისევე, როგორც მაგალითად პუშკინის ესხულობს ბაირონისთან, ხო? მის ორიენტალიზმს. თორე ისე რატომ უნდა გავდეს პუშკინი ბაირონს, ხო? ანუ ბაირონის აღწერა ალბანელების, რატომ უნდა გავდეს პუშკინის აღწერას ჩეჩნების. Არა და გავს, ხო? იმიტომ რომ მითხოვეს. და ამ პროცესში კიდევ ერთი მთავარი მომენტი, ალბათ ყველაზე მთავარი მომენტი არის ის, რომ ამ პროცესში ორიენტალიზმის იქმნება იდეალური სხვა, the ideal other. ხო? რომელიც ფანომისებრივ, ხო, როგორც ჩვენ ის ვახსენეთ, რასასთან დაკავშირებით, ხო? ეს არის ეთნიკურობასთან დაკავშირებით. ანუ მე კონსტრუქციას უკეთებ ჩემ ევროპულ სუბიექტურობას, ჩემ ევროპულ სუბიექტს, იმის ორიენტის ასეთი ხედვის მეშვეობით. მე ვენტრილოკვიზაციას, ქართულად რო ვთქვა, ავალაპარაკებ, ხო? ანუ მე ავალაპარაკებ, როგორც თოჯინას ორიენტს, და ვისთვის ვალაპარაკებ ამას? ჩემთვის. ანუ ეს ისევ ოქსიდენტისთვის ორიენტალისტი ალაპარაკებს ორიენტალურ გმირს ოქსიდენტთან სალაპარაკოდ, ხო? თავისთვის. ანუ ეს საარტის პროცესია. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტალური იდეა ამისი, რომ შენ ამით იქმნი შენობას. ეს სუბიექტურობის ჩამოყალიბების პროცესიც მიზანმიმართული იყო, ხო? ესეც არ არის შემთხვევითი. განსაკუთრებით თუ გავითვალისწინებთ და დაუბრუნდებით ისევ აი ცოდნის შეკითხვას, ხო? და ცოდნის ასოციაციას ძალაუფლებასთან. მაგალითად, და ეს ჩემ მაგალითი არ არის, ეს საიდის მაგალითია. ნაპოლეონი რო ჩადის ეგვიპტეში, ჩაყავს სადღაც ათასობით მეცნიერი, ხო? და ზოგადად ესეთი მეცნიერული დამოკიდებულება აქვს, რომ მოდით ახლა აღწეროთ ეგვიპტე. ოღონ საიდი ამბობს, ისინი ეგვიპტეს კი არ აღწერენ, ისინი ეგვიპტეს ქმნიან. ანუ they're creating Egypt, ხო? ქმნიან მის კონცეფციას და არ აღწერენ. მაგალითად, ადჟუტანტი ყავდა ნაპოლეონს, რომელმაც 10 ტომი დაწერა ეგვიპტის აღწერაზე, ხო? და მამა ზუსტად მაგ დროს ამბობს საიდი, რომ კაცი 10 ტომს რო დაწერ ეგვიპტეზე, რაღაცა სიმართლეს მაინც იტყვი. ხო, ესეც არ არის, რომ ეხა 10 ტომი დაწერო და სუტყუილებით ამსო, ხო? გასაგებია, რომ იმ 10 ტომში რაღაცა რეალური ის არის. მაგრამ ის, რომ ეს არის მეცნიერული და დამოკიდებულება, ეს არის ილუზია. და აქ ეთნოგრაფია უკავშირდება ძალაუფლებას, და ეთნოგრაფია ხდება დაპყრობის საშუალება. ეთნოგრაფია როგორც ევროპული ცოდნის გამოხატულება,
და ეს ცოდნა როგორც დაფორმის საშუალება. როგორც სლავისტი კიდევ ერთხელ დაუბრუნდა, ანუ კავკასიურ ტყვეს უკვე გაუხურე საქმე, მაგრამ კავკასიური ტყვით ძალიან ბევრი რამე იწყება, ყოველ შემთხვევაში რუსულ ხედვაში, რუსეთის ორიენტის, ანუ კავკასიის და შუა აზიის, მაგრამ იმაზე ალაპარაკობთ, იმიტომ რომ დღეს კავკასიაში ვარ და გვარ ინტერესებს. როგორც უბრალოდ ისე როგორც პუშკინი ქმნის ესეთ მითოპოეტურ ეთნოგრაფიას კავკასიურ ტყვეში და მაგ მომენტში უერთდება რუსული ძალაუფლების მიზანს, ხო? ეთნოგრაფია როგორც დაპყრობა. დღევანდელ დღეს, ხო? ეს საიდისთვის მე მგონი საკმარისი შეჯამება იყო. დღევანდელ დღეში რომ გადმოდივართ, საიდი ორიენტალიზმს ხედავს, ანუ დღევანდელ რა, მის დღევანდელ დღეში. რომ გადმოდიოდ 80-იანებში და 90-იანებში, საიდი ორიენტალიზმს ხედავს ამერიკულ დისკურსში ტერორიზმთან დაკავშირებით, ხო? მაგალითად, როდესაც ანუ ტერორიზმი აღიქმება როგორც ორიენტი, ორიენტალური მოვლენა, და ის აღიქმება როგორც მუქარა. Threat, orient is a threat. და მოყავს ოკლაჰომა სიტის დაბომბვის მაგალითი, როდესაც თელმა ამერიკულმა მედიამ, როგორც კი მოხდა ეს ტერაქტი, გააშუქა ის, როგორც მუსულმანების მიერ გაკეთებული ტერაქტი და ამაზე უფრო უამრავი ლაპარაკი და უამრავი გადაცემა, სანამ არ აღმოჩნდა, რომ თეთრი ადამიანის გაკეთებული ტერაქტია. ხო, თუმცა არ ნიშნავს, რომ ყოფილიყო, ეს ნიშნავს, რომ 11 სექტემბერი რამეს ამართლებს. ხო, ანუ რომ ყოფილიყო ეს მუსულმანების გაკეთებული, მაინც ორიენტალიზმი იმუშავებდა და ორიენტალიზმმა ძალიან იმუშავა 11 სექტემბერს ზუსტად. იმიტომ რომ ასოციაცია გაქვს იმ ტერორისტის მერე მთელ რა დედამიწის ვებერთელა რეგიონთან, რომელშიც შენ მერე არარჩევ არანაირ ნიუანსებს. ის მთელი რეგიონი და გაერთიანებული ერთიან რაღაც ბოროტ სივრცეთ. ხო? როცა იქ უამრავი მრავალფეროვნები არნდა ხა მაგას დაწყო გასაგებია. ასევე საინტერესო რაღაცას ამბობს, ისევ ფანონს რომ დაუბრუნდეთ, საიდი ეს უკვე YouTube-ის ინტერვიუშია, რომ სადაც ამბობს, რომ ბავშვობაში უყურებდი ფილმებს, სადაც ორიენტალური წარმოშობის ხალხი იყვნენ, ბოროტად, ბოროტ ტიპებს თამაშობდნენ ზუო. და აბსოლუტურად არ მქონდა რაღაცა პერიოდამდე ცხოვრების იმის აღქმა, რომ ეს მე ვარ. რომ ეს შენი რეპრეზენტაცია. ხო, სანამ არ მივხვდი, რომ მე ესეც ამ მითს, ჰოლივუდიც ამ მითს ავწევს. და მე მქონდა ზუსტად ის მომენტი, რომელსაც ფანონი ამბობს, აი ეს თვითონ ფანონს არ ამბობს, ფანონს მე ვამბობ, მაგრამ ფანონს მე ვუკავშირებ. როდესაც შენ თავისგან ხარ მე ელენეიტედ. ხო, იმიტომ გამოვიდა, რომ თავიდან დაუჭირე მხარი იმ ამერიკელ კომანდოებს, რომელიც ავტომატები ჯლიტავენ ამ ტერორისტებს, ხო? რა უნდა საიდს ახლა, ხო? ახლა პრინციპში არ არის აუცილებელი, რომ ყველა დღევანდელი თეორეტიკოსი გადავაქციოთ აქტივისტად, მაგრამ მაინც რომ დავუსვათ ესეთი შეკითხვა საინტერესოა, რა გინდა გამოსავალი რამეს ხედავ და იგივე ვიდეოში ის ამბობს, რომ ჩემი ორიენტალიზმს ხშირად მივყევარ ძალადობამდე და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ჩვენ შევხედოთ განსხვავებას, ანუ აქ ამბობს სიტყვა difference, მაგრამ მე დავამატებდი სიტყვა otherness-საც, ხო? ძალადობის გარეშე. კოერციის და ძალადობის გარეშეო. ამას ამბობს საიდი. კარგი, მაშინ რა ვქნათ ჩვენ მეცნიერებმა? ჩვენ ვართ მეცნიერები, ჩვენ გვინდა ამ თემის რაღაც გამოძიება, ჩვენ გვინდა ორიენტთან შესვლა მეცნიერულ ურთიერთობაში, ხო?
ანუ ორიენტის სწავლება უორიენტალიზმოდ შეუძლებელია, მაგრამ მეცნიერი მეცნიერისთვის ჯობია, რომ ორიენტი დაშალოს უფრო პატარა სივრცეებად. Რო ეს თვითონ ეს განზოგადება, რომელიც რაღაც ძალიან არარეალური და ხელოვნური განზოგადებაა, მთა შენივე მეცნიერებაში დაშალო, ხო? და ილაპარაკო ინდოეთის უშუალო რაღაცა რეგიონის რა თვისებებზე, ხო? და ამითი ის ადამიანი, რომელიც აქამდე ათქვეფილი იყო, ის ადგილობრივი ადამიანი, რომელიც აქამდე ათქვეფილი იყო ამ განზოგადებულ ორიენტში, იმას მისცე რაღაცა ხმა. აი ეს არის საიდის სურვილი. მაგრამ აი ამ ზუსტად ამ ხმის შეკითხვამ მოგიყვანა გაიატრი სპივაკამდე. ხო? რა კარგია ეს იდეა, რომ მივცეთ გაორიენტალიზებულ ადამიანს ხმა, მაგრამ საერთოდ შესაძლებელია თუ არა ეს. Spivaki წერს can the subaltern speak, შეუძლია თუ არა subalterns. Ილაუი კიდე ერთი არც მნიშვნელოვანი არც დამავრდა, საიდი განდევნილი ადამიანი იყო პალესტინიდან და წარმოშობით პალესტინელია და მწარედ აკრიტიკებს ისრაელის პოლიტიკას პალესტინის მიმართ და იქაც ხედავს ორიენტალიზმის ფუძეებს. ანუ ამას ისე ვახსენებ, რომ ეს საკაუცოდ სახსენებია ჩემს აზრით. სპივაკი ინდური წარმოშობის ადამიანია და 1988 წელს წერს აი ამ სტატიას, რომელიც ერთადერთი რამეა დღეს, რომელიც ბოლომდე გადავიკითხე და გამიკვირდა ის, რომ დამავიწყდა რამდენად პოლემიკურია დელუსთან და ფუკოსთან. ორ მესამედზე მეტი სტატის, ანუ ის რაც ჩვენ სტატიიდან გვახსოვს, რომ სუბალტერნის იდეა და შეუძლია თუ არა სუბალტერნს ვილაპარაკოს, მცირე ნაწილია იმ სტატიის, რომელიც უფრო მეტწილად არის პოლემიკა ფუკოსთან და დულუსთან, მათ იდეებთან დაკავშირებით სუბიექტურობა სხვადასხვა subjectual. Კარგით, მაშინ ისე რაღაცა დასაწყისი პუნქტი რომ ქონდეს, ასნიშნა სუბალტერნი, ხო? Subalter, ანუ განსხვავებული ადამიანი, და გრამშის აქვს ეს იტალიელ მარქსის, ანტონიო გრამშის აქვს ეს ტერმინი პირველად ნახსენები, როდესაც ის ლაპარაკობს ჰეგემონიაზე, და გრამში ძალიან ბევრს ლაპარაკობს ჰეგემონიაზე, და განისაზღვრება ზოგადად როგორც სოციალური ჯგუფი, რომელიც არის პოლიტიკურად და ხანდახან გეოგრაფიულად ჰეგემონიური სტრუქტურების გარეთ. ძალაუფლების ჰეგემონიური სტრუქტურების გარეთ, ხო? ის ვინც არის ამ ყველაფერს გამიჯნული. გამშისთვის ეს არის პროლეტარიატი და თავიდან, ხო, შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც, რომ სპივაკი იწყებს ფუკოს და დელუზის კრიტიკით, განსაკუთრებით ფუკოს, როცა ფუკო არის ჩემპიონი of otherness. ხო? ანუ რო ვის ეჭიდავები განსხვავებაზე ფუკოს, რა მეტი რა ქნას ადამიანმა, მთელი მისი შემოქმედება არის ალბათ სწორი სიტყვა, მაგრამ რაღაცა მთელი მისი შემოქმედება მაღაზია დაფუძნებული, რომ განიხილავს განსხვავებას და განსხვავების პროცესებს, ხო? მაგრამ პრობლემა რა არის სპივაკისთვის? პრობლემა სპივაკისთვის არის ის, რომ დელუზიც და ფუკოც ჰომოგენიურად აღიქვავენ პროლეტარიატის პრობლემას და ყველანაირად იგნორირებას უკეთებენ
და ეს მნიშვნელოვანი ტერმინია division of international division of labor. ანუ საერთაშორისო შრომის განყოფას, შრომის გადანაწილებას. ის რომ დღეს ევროპა არის ედგვარი მომხმარებელი, კონსუმერი, ხო? Და ორიენტი ისე თუ ვინ დაუბრუნდეთ ამ სიტყვას არის მუშა. ხო, რომ ეს ის რაც იყო ნაციონალურ დონეზე გადავიდა ინტერნაციონალურ დონეზე და ამას ვერ ხედავენ ფუკო და დელუზი ამბობს, ანუ აზიას, აფრიკას, ჩინეთს, ხო, ვერ ხედავენ ისინი. ამაში ადანაშაულებს პივაკი მას. Და შეკითხვა ესეთი, ვის შეუძლია რომ იყოს სუბიექტი, ხო? ფუკოს სუბიექტი, სპივაკი ამბობს, არის ევროპული. და ფუკოს სუბიექტის სუბიექტურობა არის ევროცენტრული. და თუ თვითონ დელუზის, ანუ სიტყვებს უბრუნებს დელუზს, თუ დელუზის მიხედვით თეორიის შექმნა, პროდუქცია არის ასევე პრაქტიკა, მაშინ ის ადანაშაულებს ფუკოს და დელუზს მათ პრაქტიკაში. აღარ შევყონდები და რა კარგი იქნებოდა გიორგის ელაპარაკა დღეს უფრო მეტ სიტყვა და გერმანულზე, მაგრამ რაღაცა მომენტებში უტევს ზუსტად გერმანულის ცოდნით და იძახის, რომ ვერ კითხულობთ კარგად გერმანულს. Да, რამოდენი მე ტერმინი მეც ვეყვით, მე საერთოდ არ ვეთქვი გერმანულად, ამიტომ აი ამ ნიუანსებს მეც ვერ ჩავწვდი ზუსტად რის აღერ გაგებაში ადანაშაულებს. მაგალითად ეს ცნობილი ფრაზა მარქსის, რომ მათ არ შეუძლიათ თავისი თავის რეპრეზენტაცია, ისინი უნდა იყვნენ რეპრეზენტირებულნი, ხო, რომელიც მარქსი ამბობს პროლეტარიატზე. სპივაკი ძახის, რომ ორივე მნიშვნელობა რო ავიღოთ სიტყვის რეპრეზენტაცია, ერთი როგორც პოლიტიკური მნიშვნელობა, ანუ მე მყავს პარლამენტარი, რომელიც თბილისის რაიონის, ხო, ჩემი რეპრეზენტატორია საქართველოს მთავრობაში, ეს ერთი მნიშვნელობა რეპრეზენტაცია, ანუ რესპუბლიკური პოლიტიკური იდეა, და უფრო ხელოვნებასთან წარმოსახვითი ხელოვნებასთან დაკავშირებული რეპრეზენტაცია. ხო, ორივე შემთხვევაში ის ვისაც უჭირავს ხელში რეპრეზენტაციის ის ვისაც აქვს საშუალება რომ გააკეთოს რეპრეზენტაცია, იმას აქვს ძალაუფლება. ხო, ანუ ის ვინც არის რეპრეზენტირებული, იმას არავითარი ძალაუფლება არ აქვს. პირიქით, როცა შენ რეპრეზენტაციას უკეთებ ვიღაცა სხვას, შენ იმას ამით იპყრობ. და კიდე ადანაშაულებს ფუკოს იმაში, რომ ფუკოსთან ძალაუფლება არის მონოლითური კონცეფტი, სადაც კლასი, ეკონომიკა, insurgency, ალბათ ის იქნება რევოლუციური ისა, ხო, უკანა ფლანგზეა გადასული, რაც მაგალითად მარქსთან არ ხდება, ხო? ანუ კი ბატონო, ევროპა არის სუბიექტი და კი ბატონო, ევროპას ყავს მისი სხვა, რომელიც მან შექმნა. მაგრამ როგორც მე მესმის და ეხლა ხაზს უსმავ, რომ ეს არის ჩემი გაგება და შეიძლება არასწორად მესმის, მაგრამ როგორც მე მესმის, მისი ერთ-ერთი მთავარი კრიტიკა ამათი არის ის, რომ ფუკოს აქვს ილუზია, რომ ევროპის სხვის არტიკულაციით, რა მე დაგანახებთ, რომ ევროპას ყავს მისი სხვა, რომ ევროპის სხვის არტიკულაციით შესაძლებელია შექმნა სიმრცე, რომელშიც ის სხვა შემოვა და ალაპარაკდება. ეს არის გეშლებად, ამბობს პივაკი. თქვენ იმითი რომ აი სხვა არაფერი არ ქენით იმ სხვასთვის. ხო, აი ესეთი ფუნდამენტალური კრიტიკა არის ეს, არავითარი სივრცე იმ სხვის
შემოსვლის ჰეგემონიაში არ შექმნით. This idea, the idea that an intellectual can make space for the subaltern to speak is absurd. The Titans be okay, Marob Sam Sitmas, and absurdulia is from intellectuals. Intellectuals, Sheudria, Shekuna, Sircer, or Moshe Subaltern, the Alparakleva. Diaxar is Pirvedi at Gilis, that Yashi Fedoram, the new Laparakasana, Mirredi Subaltern, but I saw a tramwetti, Ati Tormet, Guerdi, Zalian Gutters. Diaxar Pirvelat, Swams in Shek, it was Romelsat. Mere იღებს სტატიის სათაურად და ამიტომ მინდა ეს მომენტი მოგიყვანოთ ციტატად. ფუკოს და დელუზის მიხედვით პირველ სამყაროში დაკნინებულ ფენებს თუ მიეცათ შანსი განსაკუთრებით მარქსისტულ სოლიდარობის და ალიანსების პოლიტიკის ფარგლებში, რაც მაგალითად დღეს ჩვენ ძალიან გვიყვარს, ახლა ჩავეჭრე, დღეს ჩვენ ძალიან გვიყვარს ლაპარაკი სოლიდარობაზე და ალიანსებზე განსხვავებული ხალხის, ხო? ნახეთ რას ამბობს ეს. ფუკოს და დელუზის მიხედვით პირველ სამყაროში დაკნინებულ ფენებს თუ მიეცათ შანსი განსაკუთრებით მარქსისტული სოლიდარობის და ალიანსების პოლიტიკის ფარგლებში, ისინი ალაპარაკდებიან და გაიზიარებენ თავიანთ კონდიციას. Მაგრამ შეკითხვა რჩება საერთაშორისო განყოფის მეორე ნაწილში. ანუ ევროპის მიღმა იმპერიალისტური კანონის და განათლების ეპისტემური ძალადობის ფარგლებში შეუძლია თუ არა სუბალტერნუს ალაპარაკდეს. ხო? იმპერიალისტური კანონის და განათლების ეპისტემური ძალადობის ფარგლებში შეუძლია თუ არა სუბალტერნუს ალაპარაკდეს. Ინდური მაგალითი ამისთვის კარგ კონტექსტს გვაძლევს და აქ სპივაკს მოყავს ტომას ბაბინგტონ მაკოლის მაგალითი ლორდ ტომას ბაბინგტონ მაკოლი, რომელიც მე-19 საუკუნის დასაწყისში წერდა ესეთ რაღაცებს, რომ ჯობს ინგლისურის ცოდნა ვიდრე სანსკრიტის და არაბულის, იმიტომ რომ ის უკეთესია და ამ ენაზე უფრო მეტი მნიშვნელოვანი რაღაცა არის შექმნილი, ხო? მე ამბობს ძალიან საინტერესო რაღაცას ჩემთვის როგორც ლიტერატორისთვის. კი მათ შექმნეს წარმოსახვითი რაღაც ნაწარმოებები და პოეზია განსაკუთრებით, რომელსაც არ აუშავს. Okay, არა უშავს მაგათ პოეზიას და შეიძლება კიდევაც რომ ჩვენ შეგვედარონ თავისი პოეზიი, მაგრამ როცა ჩვენ ლაპარაკობთ ფაქტებზე და ფაქტების ჩაწერაზე და აღწერაზე, ხო, და გამოძიების პრინციპებზე, ანუ ეს მეცნიერ, ზუსტად ეს მეცნიერო ცოდნა, ხო, პოეზია ცოდნა არ არის, ანუ როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ესე ცოდნაზე, ევროპელის ამაღლებულობა ამ ხალხზე ელემენტარულია. ანუ რა ქვია, ლიტოვებს ესთეტიკას და გართმევს ცოდნას. ასევე მაკოლი იძახის, რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ნომენკლატურა და საერთოდ კლასი ადგილობრივ ინდოელთა, რომელიც იქნება განათლებული ინგლისურ აიდაზე, რომელსაც ექნება ათვისებული ინგლისური წესჩვეულებები და აზროვნება და რომლის დისემინაციას მერე ის მოახდენს მის ქვე მყოფ ინდოელებზე, ხო, მასობრივ პოპულაციაზე. პრინციპში რაღაც ესეთი კლასი ჩვენ ვყავდა, ხო, გარუსებული ქართველები, რომელიც რუსეთის იმპერიის ნაწილი იყვნენ. რო დაუბრუნდეთ ერთი წუთით ახლა ბოლო რაც თქვით სპივაკზე, ეს იყო მისი დიდი ეჭვი ინტელექტუალის როლზე ამ პროცესში და რო ამას დაუბრუნდე, სპივაკის ზოგადი პოზიცია მე მგონი ეს შეიძლება აღიხსენოს, რომ კი, გრამში ჩემამდე
სვიაპიანობს და ჩემამდე გრამში აკრიტიკებს ინტელექტუალის ვანგარდულ როლს სუბალტერნული ფენების ჰეგემონიისკენ მოძრაობის პროცესში. გრამშისაც ეჭვიეპარება თუ რა როლი შეიძლება ითამაშოს ინტელექტუალმა ამ რევოლუციურ პროცესში, ხო? მაგრამ გრამშისაც აკრიტიკებს სპივაკი ესე, რომ ის არ უყურებს იმპერიულ სტრუქტურებს და მას, ანუ გრამშის, მაინც ჯერა კოლექტივიზმის შესაძლებლობის. ხო? ანუ ჯერა კოლექტივიზმის შესაძლებლობის, ანუ გიდგას თუ არა ლენინი შენ, როგორც ვანგარდი, ინტელექტუალი, სათავეში, ხო? მაინც არსებობს რაღაცა კოლექტივი გრამშისთვის. რომელსაც უდგას თუ არ უდგას ლენინი თავში, ხო? ის მაინც რაღაც ერთობაა, რომელსაც გამოხატვა შეუძლია თავისი ნების. უბრალოდ ახლა გრამშისტი არა ვარ და შეიძლება ეს მეშინა. უბრალოდ ლენინი როგორც მე მესმის სხვანაირ გამოხატულებას და მიზანმიმართულობას აძლევს ამ პროლეტარიატის ნების გამოხატვას და რა თქმა უნდა ამ მომენტში ისიც ამას ცვლის. მაგრამ როდესაც სპივაკი განიხილავს ქალს როგორც სუბალტერნულ არსებას, განსაკუთრებით სუბალტერნულ არსებას განიხილავს ქალს, ის ამბობს, რომ თვითონ კოლექტივიზაციის შესაძლებლობა შეფერხებულია ქალის შემთხვევაში ქალის agency-ის მანიპულირებით. agency როგორ მეთარმა დიდი ხანი ვიფიქრე და მაინც არ გამომივიდა, აგენტობა რო თქვათ, ანუ რო აღწეროთ რას ნიშნავს სიტყვა შენი ნებისყოფის გამოხატვის საშუალება, რამდენად ხარ აგენტი სამყაროში, რომელიც მოქმედებს, ხო? ანუ ისევ თუნდაც სუბიექტი დავარქვათ, ხო? ობიექტი არის ის, რაზეც ხდება ქმედება და სუბიექტი არის ვინც ქმედებას განახორციელებს, ხო? ეს agency არის ზუსტად ამასთან დაკავშირებული კონცეფტი და ქალთა ემანსიპაციის მომენტში ზუსტად ეს კოლექტივიზაცია შეფერხებულია იმით, რომ სისტემა არის აშენებული ისე, რომ თავიდანვე გერთმება შენი აგენტურობა, ქმედების შესაძლებლობა. თანამედროვე პერსპექტივაში სპივაკი ხედავს გლობალიზაციას, როგორც კოლონიალიზმის გაგრძელებას, ხო? ანუ დასავლეთი ასწავლის თავის მოსახლეობას კონსუმერიზმის იდეოლოგიას, მომხმარებლობის იდეოლოგიას და გადააქცევს აღმოსავლეთს იაპ მუშად. ხო? და მნიშვნელოვანი მომენტი არის ის რომ დარჩეს იაფი მუშა, ხო? ის არ უნდა გახდეს მომხმარებელი. ანუ ის უნდა დატოვო მუშის დონეზე რამენაირად, იმიტომ რომ ის თუ გახდა მომხმარებელი, ანუ გეოპოლიტიკას რო დავუმდეთ, დღეს ყველას რისიც ეშინია ჩინეთთან დაკავშირებით. ყველა გეოპოლიტიკოს დღეს გული უსკდება იმაზე, რომ ჩინეთი რო გახდეს, ჩინეთის მოსახლეობა რო გახდეს ისეთივე მომხმარებლები, ხო? ანუ ოჯახი მყავს და ორი მანქანა მინდა. ყველა ჩინეს ორი მანქანა რომ მიწე, დღეს ყველა დღესვე მოხვდებით. ვერ ვისუნთქავთ. ხო? ანუ და ამისი გეშინია, არადა იმას უნდა ამისკენ მოძრაობა, ხო? ზუსტად ეს შრომის გადანაწილება არის ისასაც ვერ ხედავს ფუკო. რაც არის ძალიან ირონიული, მე საშნელი ირონია დავინახე ამაში, იმიტომ რომ ფუკო არის მოაზროვნე, რომელიც ძალაუფლებას სივრცეში ხედავს. მთელი მისი შემოქმედება არის სივრცე. როგორ მუშაობს ძალაუფლება სივრცეში, ხო? სუამაზე ხარჯავს მთელ თავის ენერგიას ფუკო. დესტივაკი ადანაშაულებს ზუსტად იმაში, რომ შენი სივრცე, ფუკო, არის დილიმიტირებული. შენ არ გადიხარ გლობალურ სივრცეზე, შენ რჩები შემოფარგლული ევროპულ სივრცეში. ანუ იმაშიც კი ადანაშაულებს ფუკოს, რომ აი რა სივრცეებია ფუკოში, რომ ციხეებიო,
სამწიხე მართლა, ციხეები, სამწყოფოები, ფსიქიატრიული სამწყოფოები, სკოლები, ხო? ევროპული ინსტიტუციებზე აქვს აშენებული თავისი თეორიები. ევროპული ინსტიტუციების სივრცეებზე. და ამიტომ მირჩევ ამბობს ესე, ამიტომ მირჩევნია დერიდაო და როგორც მე და ბოლომდე ვერ ვიცი რატო ურჩევნია დერიდა, მაგრამ როგორც და აქაც ყავიაც ვიტყვეს ჩემი გაგება იმისა თუ რატო ურჩევნია დერიდა, გადამამოწმეთ შეიძლება მეშინება. მაგრამ როგორც მე მესმის დერიდა ურჩენია, იმიტომ რომ დერიდა ანგრევს სუბიექტურობას მთლიანად. Და მე მიჩემია დანგრეული სუბიექტურობა და სუბიექტურობის დეკონსტრუქცია და მისი დაშლა, ვიდრე დელიმიტირებული სუბიექტურობა, რომლის გარეთ კიდე დარჩა ხალხი. ხო, ესეთი ახმამაყ მე სპივაკის დამოკიდებულების დერიდაზე, ვინც დერიდა უფრო კარგად იცით, შეიძლება სხვანაირად გაიგოთ. კარგით, მაშინ ორიოდე სიტყვა ქალზე, როგორც სუბალტენზე. და აქ ის უგრუნდება შეკითხვას იმაზე, თუ ვინ არის სუბიექტი და როგორ იძენ სუბიექტურობას, ხო? და მისი აპროპრიაცია და ინტეგრაცია როგორ ხდება. აი აქაც მთლიანად ვერ ჩავწვდი, მაგრამ თავში მომივიდა მაგალითი, რომელიც მე მგონი აღწერს იმას, რასაც ის ამბობს. თუმცა ის სიტყვებში გადამეთანხმა იმასაც ამბობს, აქ შენ ცოტა გამიჭირდა. ამერიკულ ფემინიზმში არის ესეთი პრობლემა, რომელსაც დღეს რამოდენიმე ყველა რამოდენიმე ფემინიზმი დღეს აქვს. ეხლა მე ვლაპარაკობ სიუაკი არ. ანუ ეს ჩემ მაგალითია უბრალოდ მინდა გაფრთხილოთ იმას, რომ ეს რომ ადანაშაულებენ ამერიკულ ფემინიზმში თეთრი ქალის ბურჟუაზიაში. რომ ამერიკული ფემინიზმი დღეს არის თეთრი ქალის ბურჟუაზიული ფემინიზმი. მას აწუხებს თავისი საშუალო კლასის პრობლემები და თავისი საშუალო კლასისში არსებული დაკნინებები და რომელიც რეალურია და არავინ ამას ნეგატიურად არ უყურებ, მე არ ვაფასებ ამას ნეგატიურად, მაგრამ აი ამ ფემინისტი მოაზროვნების მსოფლმხედველობის გარეთ რჩება ღარიბი შავი ქალი. ხო, ყანაში მომუშავე მექსიკელი ქალი, რომელიც ჩამოვიდა მექსიკიდან, რომ ფული გააგზავნოს უკან მექსიკაში თავისი ოჯახის საჭმელად. ანუ კლასობრივი განყოფა ამერიკულ ფემინიზმში დღეს. თეთრი კაცები გადაარჩენენ ყავისფერ ქალებს ყავისფერი კაცებისგან. ხო? ისე სუფთა პუშკინია ნაბატია და მესმის რომისტანი, მაგრამ აი ზუსტად იგივე რაღაცა ხდება, ხო, რუსულ ლიტერატურაში კავკასიაზე. თეთრი კაცები არჩენენ ყავისფერ ქალებს ყავისფერი კაცებისგან და ეს არის ერთი ნახევარი იმ ძალადობის წრის, რომელს შუაში ჭრიალებს ქალი და მეორე ნახევარზე ეხლა მოიგო თეთრი კაცები არჩენ ყავისფერ ქალებს, ხო? და მოყავს ამის მაგალითად ინდური კულტურული პრაქტიკის სატის მაგალითი. სატი არის პრაქტიკა, სადაც ქვივი ხდება მსხვერპლი მისი ქმარის სიკვდილის შემდეგ და ინდოელი ქვივი თავს იწვავს ცოცხლად მისი გარდაცვლილი ქმარის კოცონზე. თავს იწვას მისი გარდაცვლილი ქმარის კოცონზე, ხო? 1829 წელს ეს პრაქტიკა ინგლისელებმა აგრძალეს და ზუსტად ეს აღიქვა, როგორც თეთრი კაცი არჩენს ყავისფერ ქალს ყავისფერი კაცისგან. და ადგილობრივი კონსერვატული პასუხი ამაზე, ანუ ამ პრაქტიკის დამცველების პასუხი ამაზე იყო ესეთი, რომ ქალებს უნდოდათ თავის დაწვა. რატომ უშლი? იმას უნდა თავის დაწვა, ხო? აი ეს არის მეორე მხარე, ძალადობრივი მეორე მხარე, რომლის შორსაც ეს ქალი ტრია შუაშია ჩამოკიდებული, ესე ვთქვა, ხო? ერთი გეუბნება რომ გინდა დაწვა, მეორე გინდა რომ ეხა გადაგაქცევ.
ხო? Მაგრამ ორივე ეს წინადადება, რომ მათ უნდათ დაწვა და ის ვარჩენ ვარჩენ, ლაპარაკობს ქალის სახელით. ანუ ინგლისურად რომ ვთქვათ on behalf, ხო? Subalternis სახელით. Პირველი მას გადარჩენა ჭირდება, მეორე მას დაწვა უნდა და არსად ჩანს თვითონ საბალტერნის ხმა. ჩემთვის საინტერესო იყო ის მომენტი, სადაც პივაკი ადარებს ამ იმოლაციის პრაქტიკას, განდის შიმშილობას. ესეთი მომენტი იყო ტექსტში, რომ ჩავე რაღაც მიდიხარ კითხულობ და უცებ ვაი, რა საინტერესო პარალელია დამიტრია, ხო? Და რა პრინციპით ადარებს. Იმ პრინციპით, რომ იმ ტექსტში, სადაც აღწერილია ეს პრაქტიკა და მისი აუცილებლობა, არის ლოგიკა და ამ დაწვის არის ესეთი, რომ თუ არ დაიწვა თავს ქმრის კოცონზე ქალი, შენ ვერ დაკარგავ შენი ქალის ფორმას რეინკარნაციის პროცესის დროს. ანუ ისევ დაიბადები ქალად და ეს ხომ ძალიან ცუდია. ხო, შენ არ გინდა რომ დაიბადო ქალად და თუ შენ გინდა რომ დაიბადო კაცად, ხო, ანუ მაშინ უნდა დაიწვა თავი. ანუ ქალმა რომ შეიძინოს agency, აგენტურობა, ხო, მან უნდა დაწვას, დაამსხვრიოს მისი ქალის სხეული. და ამ დროს ისინი, ვინც იწვავენ თავის თავს, დაგმირნებულნი არიან, როგორც კარგი ცოლები. და ის, ვინც დაიწვავს თავს, იმას ჩვენ აღვიქვათ როგორც გმირს, როგორც კარგ ცოლს. და ძალადობა რეპროდუქცირებული ხდება მერე იდეოლოგიურ დონეზე. აი ის, რომ ჩვენ ამათ დაწვას აღვიქვათ როგორც გმირობას, ეს იდეოლოგიური ძალადობა, ხო? Და რატომ ადარებს ახლა ამას განდის, რომ ორივე ბარბაროსობა, განდის შიმშილობა და ქვრივის დაწვა, ორივე ძალადობა შენ თავზე, ორივე უპირისპირდება ძალაუფლებას, ერთი პატრიარქატს და მეორე იმპერიას, და ორივე აუცილებელია სუბიექტობის შეძენისთვის. ორივე კეთდება იმისთვის, რომ შენ გამოხვიდე სუბალტერნულობიდან და გახდე სუბიექტი. ხო, ანუ იმიტომ რომ ამ სტადიაში სანამ ეს მოხდება, ორივეს აქვს ობიექტის სტატუსი, ქალს როგორც ქმარის და მოქალაქეს როგორც იმპერიის, და ორივე შემთხვევაში ხაზი ესმევა ერარქიულ განსაკუთრებულობას. მაგალითად, შენ ყავს ისეთი განსაკუთრებული ქმარი, რომლის გულისთვისაც როგორ არ უნდა დაიწვა თავი კოცონზე. ხო? როცა ესეთი ქმარი მოგიკვდა, აბა რა უნახდა. ხო? და შენ გაქვს ისეთი განსაკუთრებული იმპერია, რომ მხოლოდ მის ფარგლებში შეგიძლია გახდეს სუბიექტი. ხო? განდისთან რომ იმასაა. და ინდა საინტერესოა ის, რომ ინგლისელებს ამ ქალების გადარჩენა, აი რა ჩემთვის ძალიან საინტერესოა, საინტერესოა ის, რომ ინგლისელებს ამ ქალების გადარჩენა უნდათ იმიტომ, რომ ისინი ზუსტად ისინი არიან განსაკუთრებით კარგი ცოლები. ამ ფრაზას ამბობს თვითონ სპივაკი. ხო, ეს ხო კარგი ხალხია, ნახე როგორ იწვავს თავს, ხო? და ეს უნდა გადავარჩინოთ, აბა ვინ უნდა გადავარჩინოთ? ხო, რომელიც იჩაგრებ, მაგრამ ისინი ხომ კარგი ცოლები სწორედ იმიტომ არიან, რომ თავს იწვავენ. ანუ ინგლისური ლოგიკაც დისკურსიულად რეპროდუქციას უკეთებს ტრადიციულ ძალადობას. ის ხო არ იქნებოდა კარგი ცოლი და გადასაჩენი თავი რო არ დაეწვა. და აქ ამბობს ფრაზას სპივაკი, რომელიც მე ვერ მოასწარ გადათარგმნა, მაგრამ ძალიან კარგი ფრაზაა და ინგლისურად წავიკითხა და მე შევეცდები გადავთარგმნა. It is as though between patriarchy and imperialism, subject constitution and object formation, the figure of the woman disappears, not into a pristine nothingness, but into a violent shuttling, which is the displaced figuration of the third world woman
caught between tradition and modernization. Anu, patriarchatis da imperialismis shoris, subjektis shekmnis, da objektis, subjektis da objektis shekmnis shoris, o, khalis figura kreba, ara sitsarieleshi, aramet ayam zaladobriv, აქეთიკი თუ რობაში ხო ამ ორი უკიდურესობის შუაშია გაწამაციაში და ჩამოკიდებულია ასე ჩამოკიდებული უფრო სტატიკური სიტყვა არ მომწონს იმიტომ რომ ეს გამოხატავდა იმას ხო და ხანქარებს ესე იგი ტრადიციის და მოდერნიზაციის შორის რაც არის მასზე ძალადობა აი მაგრამ მოკლედ გამოხატავს ამას ყველაფერს. და ბოლოშიც კი ვახს მოყავს ტრაგიკული მაგალითი, რომელიც მეც რაღაც მომენტში ბოლომდე არ მესმის, მაგრამ 26 წლის გოგო, რომელმაც ჩამოიხრჩო თავი და ვერავინ ვერ გაიგო რატომ, იმიტომ რომ ის მას ჰქონდა მენსტრუაცია იმ დროს, როცა მან ჩამოიხრჩო თავი. Da Roma ჩამოეხრჩო თავი მენსტრუაცია არ ქონოდა მაშინ გასაგები იქნებოდა რომ ჩამოეხრჩო თავი რაღაცა სასიყვარულო არასწორი მოქცევის გამო და აქ წლის მერე აღმოჩნდა რომ ეს იყო ადამიანი რომელმაც რომელიც იყო ჩართული ინდური დამოუკიდებლობის ბრძოლაში და დაავალეს მას ვიღაცის მოკვლა. მოძრაობამ დაავალა ვიღაცის მოკვლა და მან ვერ შეძლო ამ ადამიანის მოკვლა. და იმიტომ რომ დაკარგა ნდობა და ვეღარ აგრძელებდა მოძრაობაში ყოფნას, როგორც თვითონ ხედავდა ამას, მოიკლა თავი, მაგრამ მას არ უნდოდა რომ მისი სიკვდილი აღქმული ყოფილიყო და დავიწყებული ყოფილიყო როგორც კიდევ ერთი სიკვდილი რომელიც აი ესე იხჭობენ გოგოები თავს როცა ვიღაცასთან აქვთ სქესობრივი ურთიერთობა და სპეციალურად დაელოდა მენსტრუაციას და ჩამოიხრჩო თავი მაშინ რომ ამათ ვერ გადაეთარგმნათ აი ესე რომ ვთქვათ ამისი საქციელი და სპივაკს ეს მოყავს როგორც იმის მაგალითი თუ როგორ არ შეუძლია სუბალტერნოს ლაპარაკი. ნახეთ რამდენი თქმა უნდოდა ადამიანს, ხო? მაგრამ ვერ თქვა. თუმცა მე მაინც ბოლოში კითხვა გამიშთა, რომ ესეც გამოხატვის და თქმის მაგალითია. მაგრამ სპივაკი ამბობს, რომ არა. ან თუ სხვანაირად მაშინ ცოტა სპივაკისკენ რო ვიყოთ, ხო? ნუ თავი თუ უნდა მოიყვა, იმიტომ რომ თქვა ვა. ცუდია. ხო? თუ მაგამდე გაგსახმე. სპივაკი უკვე ბევრი წლის მერე ამ სტატიის დაწერის მერე გვაფრთხილებს ჩვენ იმაზე, რომ ფრთხილად იყავით იმაზე, ვინ უძახის თავის თავს უბანდანს. ეს ტერმინი რომ შემოვიდა ფართო მარებაში ძალიან ბევრმა ხალხმა მოინდომა მისი ათვისება. მე ვარ სუბალტერნი, ამბობდა ვიღაცა ადამიანი, რომელიც გარვარდში სწავლობს, მაგრამ არის რაღაცა მაინორიტის წარმომადგენელი. ხო? და სპივაკი გეუბნება, რომ გარვარდში სწავლობ. შენ არა ხარ სუბალტერნი. რაც არ უნდა სხვანაირი იყო, სხვადასხვა იმით, ხო? და ასევე აფრთხილებს, საინტერესო იყო ჩემთვის განსაკუთრებით და ალბათ დღევანდელ კონტექსტში საინტერესოა, ასევე აფრთხილებს NGO-ების კულტურას. რო ფრთხილად იყავით NGO-შნიკებო, ხო, ამ ტერმინის ათვისების პროცესში, იმიტომ რომ თქვენი მიზანი არის ზუსტად ჰეგემონიური გავრცელება თქვენი იდეოლოგიის და თქვენ ლაპარაკი შეგიძლიათ. და სუბალტერნი არის ის ზუსტად, ვისაც ლაპარაკი არ შეუძლია. და სამი თავის საბოლოო შეკითხვას
თვიაკი პასუხობს ესე ზუსტად, რომ სუბალტენს ლაპარაკი არ შეუძლია. Მაგრამ მე მაინც გამიჩნდა შეკითხვა, ყოველთვის ესეც შეკითხვა მიჩნდა, მე რა მიჩნდება ხოლმე ყოველთვის შეკითხვა, მაშინ რა გინდა, ხო? Თუ არ შეუძლია სუბალტენს ლაპარაკი, მაშინ გავკნათ. Იგივე ვიდეოში სპილაკი ამას პასუხობს ესე, რომ დაიცავით ის გონება და ის ალტერნატიული ცოდნის სისტემები, რომელიც არაევროპულია, და კი არ შეისწავლოთ სუბალტერნი, ხო? ჩვენი მიზანი უნდა იყოს არა სუბალტერნის შესწავლა, იმიტომ რომ ეს იგივე გზაა, რაც მაგალითად ნაპოლეონის ეთნოგრაფებს ჰქონდა უარეს შემთხვევაში და ფუკოს ჰქონდა უკეთეს შემთხვევაში, ხო? არამედ ჩვენ უნდა ვისწავლოთ, თუ როგორ ვისწავლოთ სუბალტერნისგან. და ბოლოში, მაგ ვიდეოს ბოლოში, გოგო ძალიან გამიხარდა მე, რომ გოგომ დაუსვა, ერთმა სტუდენტმა გოგომ დაუსვა სპივაკს ზუსტად ის შეკითხვა, რომელიც საბოლოო ჯამში მაქვს მე საიდის მიმართაც და სპივაკის მიმართაც. და უთხრა ესეთი რაღაცა, რომ არ გეჩვენებათ თუ არა თქვენ, რომ მთელი თქვენი თეორია და პრინციპში საიდსაც მივაყოლებდი მე ამ შეკითხვას, დაფუძნებულია დიკოტომიებზე. Და ძალიან მყარე დიკოტომიებზე, რომელიც არანაირად არ ინგრევა და არ ითქვიფება, და არ ითქვიფება ერთმანეთში, ხო? სპივაკმა უპასუხა, რომ არაო, არ არის ჩემი თეორია დიკოტომიებზე დაფუძნებულიო, მაგრამ ვერ ამიხსნა მე ყოველ შემთხვევაში რატო. რითი ასაბუთებს იმას, რომ დიკოტომიებზე არ არის დაფუძნებული მისი თეორია, მე ვერ გავიგე. და აი ზუსტად აქ შემოდის ჰომი ბაბა. აი ეს არის ის სივრცე, რომელიც საშუალებას აძლევს ხომი ბაბას, რომ შემოვიდეს სულ სხვანაირი კრიტიკით. იმიტომ რომ აქამდე თუ შევამჩნიეთ, მიუხედავად მათი პროგრესული და საინტერესო ხედვისა, საიდთანაც და სპივაკთანაც აბსოლუტურად ბინარულად და დიკოტომიურად არის აგებული კოლონიზატორების და კოლონიზებულთა კატეგორიები. ისინი მყარია. ხო, არ არის მეტი არაფერი სხვა. კი, კარგად არის აღწერილი ამ ორი კატეგორიის ურთიერთობა, მაგრამ ჰომი ბაბა შემოდის ფუნდამენტალურად იმითი, რომ დაამსხვრიოს ეს მყარე კატეგორიები და დაგვანახოს, როგორ ის სივრცეები და ის მაგალითები, სადაც ეს ორი კატეგორია ერთმანეთში არეულია, ხო? და ჰიბრიდაციის სივრცეები არსებობს. ბაბა 1891 წლის შრომას კულტურის ადგილმდებარეობა იწყებს ჰაიდეგერის ციტატით. იმაზე, რომ საზღვარი, ამბობს ჰაიდეგერი, არ არის ის, სადაც რაღაცა მთავრდება, საზღვარი არის ის, სადაც რაღაცა იწყებს თავის არსებობას. აი ეს საზღვრის სივრცე, რომელსაც ის აღიქვამს, როგორც კიბეს რაღაცა მომენტში და ლიმინალურ სივრცეს, ის უძახის მესამე სივრცეს, ხო? ანუ მესამე სივრცე არ არის კოლონიზატორთა სივრცე და არ არის კოლონიზებულთა სივრცე. ეს არის მესამე რაღაცა. ოღონ ეს არ შეგეშალოთ ჰეგელის სინთეზში. ხო, იმიტომ რომ რაღაცა მომენტში გავს თეზის, ანტითეზის და სინთეზ, ეს არის, არა, ზუსტად ამას არ ვაკეთებ, ხო? და პირიქით ჰეგელს აკრიტიკებს ბაბა, როგორც ფუძემდებელს სპივაკის და საიდის დიკოტომიების შემქმნელს, ადანაშაულებს ჰეგელს, იმიტომ რომ ეს იძახის, რომ წმინდა გონების ფენომენოლოგიაში, სადაც მონის და ბატონის
პრინციპი, რომელიც ერთმანეთთან დაკავშირებული არის, მაგრამ და კი ერთმანეთს ამყარებენ, ხო? ზუსტად ისე როგორც ოსიდენტი და ორიენტი, ამ ოსიდენტს ჭირდება ორიენტი, რომ ის მან დაამყაროს, ისევე როგორც ბატონს ჭირდება მონა, რომ ის აღიქვას როგორც ბატონი, ხო? და ზუსტად იგივე პრინციპში ის მონა პროდუქციას სულ აკეთებს მონა და მომხმარებელი არის ბატონი, ხო? ანუ კარგად აჯდება ეს ამ ოსიდენტის და ორიენტის ურთიერთობას, რომელსაც ბაბა და რომელსაც სპივაკი და საიდი აღწერენ, მაგრამ აი ეს მყარი დიქოტომიებიო ზუსტად მოდის ჰეგელიდან, ამბობს ბაბა. ლიმინალური ჰიბრიდაცია არის მესამე შუალედური კონცეპტი, იმდენად რამდენადაც ანუ ლიმინალური ანუ შუალედური, იმდენად რამდენადაც ჰიბრიდი არც ერთია და არც მეორე. ან თუ გინდათ ესე ვთქვათ, ერთიც არის და მეორეც, ხო? და ეს მესამე სივრცე, რომ ვიხმაროთ ის ბაბას ფრაზა, არის ის, სადაც იმპერიული დისკურსი შესაძლებელი ხდება. მაგრამ ზუსტად ამ მესამე სივრცეში, ხო, იქ სადაც მე ვარ ესეც და ისიც, მე ვარ ქართველიც და სომეხიც, როგორც გინდა ისეთ, ხო, ორივე ერთად. ანუ მე მაქვს ჩემი თავის განცდა როგორც other და როგორც მე, ხო? ზუსტად ამ სივრცეში შესაძლებელი ხდება იმპერიული პროექტის სუბვერსია ბაბასთვის. დომინანტური კულტურა კონტამინირებულია, ეს სიტყვა არის, ეს კონტამინირებულია განსხვავებით, ხო? და ამ განსხვავებით თვითონ ამ განსხვავების ათვისებით, ხო? თვითონ ქმნის იმპერია თავის ბზარს, როგორც ამბობს ბაბა. ეხლა ეს რომ გავარკვიოთ, ხო? უნდა ანუ ზუსტად რას ნიშნავს ეს რომ გავაკვირდეთ, უნდა მივადგეთ ბაბას კონცეფტს, რომელსაც ქვია ინგლისურად მიმიკრი, ანუ იმიტირება, წაბაძვა, სიმულაკრი, მიმიკრია, მშვენიერია მიმესი სიმინდო და მეტყვა როგორც ლიტერატურას, მაგრამ მიმიკრია რა კარგია, ხო? და მე მგონი მიმიკრიაში გასაგები ხდება ყველაზე ძალიან აი ეს მესამე ჰიბრიდული სივრცე კოლონიზატორს და კოლონიზებულს შორის, სადაც სუბვერსია შესაძლებელია და მორჩი. იმპერიას აქვს სურვილი, რომ შექმნას სხვა, თავისი სხვა, რომელიც არის თითქმის იგივე რაც მე, მაგრამ არამთლად. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კონცეფტი, ხო? Almost the same, but not quite. ანუ ეს დისკურსი ამ სხვის შექმნის აგებულია ამბივალენტურობაზე. თან მინდა რომ იყოს მე, თან მინდა რომ იყოს განსხვავებული, ხო? იმიტომ არის ამბივალენტური, რომ იმიტაცია, ხო, ყოველთვის უნდა იყოს თვალსაჩინო. ის არის, შენ გინდა რომ ის იყოს შენნაირი, მაგრამ თან უნდა ხედავდე რომ ის იმიტაციაა, ხო? და ის განსხვავება, რომელიც იმას ბუნებრივად და თავიდან შენგან ჰქონდა, ისიც უნდა ჩანდეს. და გამახსენდა მაგალითი, შეიძლება სულელური, მაგრამ მომეწონა. როგორ მოუპარავთ მილიონი, გახსოვთ? მე რუსულად მაქვს ნანახი, მაგრამ ქართულადაც ვიტყვით, ვთქვათ მე ეს ფრაზა: "Это лотрек лотрек, или ваш лотрек". О, აი ზუსტად ეს მომენტია. ეს ლოტრეკის ლოტრეკია, თუ თქვენი ლოტრეკია. ანუ რას ამბობს ეს ფრაზა? ახლა მე სხვა იქიდან მოუვარე, მაგრამ იმდენად ზუსტად ეგ არის, რომ მომეწონა და მეთქი იყოს. ანუ შენ გინდა რომ იცოდე განსხვავება არის თუ არა ეს ნამდვილი ლოტრეკი,
ხო? იმიტომ რომ თუ შენ არიც, თუ შენ ვერ თვითონ შეკითხვა რატო ისწრება. იმიტომ თუ შენ არიც ეს ნამდვილი ლოტრეკია თუ ამ აფერისტის ლოტრეკია, მაშინ ლოტრეკს ეკარგება ყველანაირი აზრი. ინგრევა ლოტრეკი, დავანგრიეთ, ხო? კი, შენ გინდა რომ ეს იყოს ლოტრეკი, მაგრამ აი გვერდულად მაინც ვისია რა. ხო? რომ ის ლოტრეკს ლოტრეკობა დარჩეს. და აი ამ მომენტში პაპა ხედავს სუბვერსიის შესაძლებლობას. ხო? იმიტაცია ერთდროულად სასურველი და საშიშია, ხო? და იმპერიას აქ ამოძრავებს თანმიმდევრობით. ერთდროულად იმპერიას აქ ამოძრავებს პარანოია და ნარცისიზმი. თან ნარცისია, რომელსაც თავის რეპროდუქცია სიამოვნებს, თან პარანოიკია, იმიტომ რომ თლათ მე არ შეიძლება რომ იყო. ეს ამბივალენტურობა და ეს ოსილაცია ამ ორგანოებს შორის ქმნის მიმიკრიის და მიმიკრი არის ის ბზარი, რომლის მეშვეობით კოლონიზატორის მისია შეიძლება განსხვავებით ჩაიშალოს. ანუ კოლონიზატორთა ენით ლაპარაკშიც არის იმედი ბაბასთვის. თუ სპივაკი ლამბობს, რომ სუბალტერნი ვერ ლაპარაკობს, და თუ ბაბა ამბობს, რომ კოლონიზებული სუბალტერნი ლაპარაკობს კოლონიზებულის ენით, ხო? არა უშავს. აი SMS-ის მე ბაბას ერთ-ერთი საბოლოო აზრი. არა უშავს, რომ ის ლაპარაკობს ნათხოვარი ენით. იმიტომ რომ ის რომ უბრუნებს ამ ნათხოვარი ენით და ლაპარაკდება ზუსტად იგივე ენით, რომელიც მას ძალადობრივად მიეცა, ის უკან უბრუნებს განსხვავებას რაღაცა დონეზე. იმიტომ რომ ეს მაინც ჩემი ლოტრეკია და არა ლოტრეკის ლოტრეკი. და აი ამ განსხვავების უკან დაბრუნებაში არის სუბვერსიის შანსი. აუცილებლობა და გარანტია არა, მაგრამ არის შანსი.